გასული დროს წინახელი დაუხვედრი. გასაფული მიხარო. წინახელი სულ დაუხვედრი. იაზროვნი, იაზროვნი. რა უნდა თქვა? იუდა. გაინძრევა თუ არა? წინა აეგრე. კაი ბიჭი ხარ. კაია. გასვლა კარგი იყო. გასვლა კარგი იყო. Miartre tine aquele. Aí, miartre. Vinus dele que acende. Ah, dá. Ele, como a gente deve ver? Amo a cor, mas que negro. Chia tu, que tine aquele. Chia tu, que chia tu. Chamou, chamou. Tine aquele, argache. არ გააჩერო წინახელი, ამუშავე. წამო თუ არ დაბლიდან ეგრე. საფათ მიათ. კარგი მოხდა. იგივე გაუმეორე. გასვლის მერე მარჯვენა ჩაატყი ეგრე. მარჯვენა. მარჯვენა მარცხენა, აბა, მარჯვენა მარცხენა. ანახე მარჯვენა და მარცხენა შეაგდო. ნუ ვარდები უკან. გასვლა მარჯვენა, გასვლა მარჯვენა. გიო. Yo, რო გაეცლები ხო უკანახელი ჩაატყი ერთ. Საფათ მიატყი ხელი, საფათ. მოელოდე. მარჯვენა, ჩაუშვი მარჯვენა და გადი. ჩაუშვი მარჯვენა და გადი. აი ეგრე. ორი წამდე მოხცე. გასულა მარჯვენა. გასულა მარჯვენა. გიო, გასულის მერე მარჯვენა. აი ბიჭი, ორი რაუნდი ხო? ხო, აი.